მოგესალმებით მეგობრებო, მე გეხავთ ლოვჟენს და მე დღეს ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ CS:GO-ში დამალობანას რეზისთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით მეგობარო და დღეს პირველად ჩემ ნახზე იქნება hide and seek-ი. ბევრს გინდოდათ სტორიზე რო იყო ვიდეო ჩემი, ბევრს გინდოდათ რო გადამეღო და ვიღებთ მოკლედ. დღეს ჩვენი სტუმარი არის რეზი, უმაგრესი იუთუბერი, დამწყები იუთუბერი და თხოვნა არის ყველამ გადავიდეთ და გამოვიწეროთ მისი არხი, გვეხმარება ვიდეოს გადაღებაში და კიდევ მომავალში კოლაბორაცია გვექნება მასთან. პირველივე ხაზზე იქნება აღწერაში ლინკი და შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოვიწეროთ. მოკლედ, ეხლა დღეს გვექნება სამ-სამი ხელი, სამ-სამი რაუნდი გვექნება დამალობანაში და პირველ სამ ხელს, ანუ დაიმალება რეზი და იმედია არ ავუკუწავ და არ ვიპოვი რა. ხო და აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დავაი აბა რეზი, მზად ხარ? აი რო გაწამო. კაი, ცოტა ხანში გავედი, დავაი, let's go. საით ხარ ეხა შენ? მინიშნებები რაღაცები მოიჟნა. ოპ, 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 ზემოთ დაგინახე, მეგობარო. სად ხარ აბა? ზემოთ იყავი. ე, ხმა მესმის, ბრატ. სად ხარ? ე რაღაც ნიტოვა. აქ არ იყავი წეღან? დავაი. ეხა იმედია აქ არ ჩვენ ვარ. ბუჩქებში ხარ ბიჭო უეჭველი. არა, ვერ გამოიცანი. მაგრამ მანდ ახლოს ვარ. მოიცა? ბიჭო, აქ იყავი წეღან, ძმა, შანსი არა სხვაგან. წასულიყავი. ხო, საუცხოო ხო. აი, კი, არ მინდა. ეს უნდა უიარო ეხა და უსვა? მინიშნება ბრატ, სად ხარ? მინიშნება? ო. ჩემ წინ ერთხელ გაიარე. ერთხელ? ხო, ერთხელ. აქ ხარ ბიჭო, სადღაც. ოკეი. ბიჭო. აი მერე მოგცემ აქ მინიშნებას. კაი. აი ბიჭო, წეღან წინ როგორ გავიარე შენს წინ? რა ვიცი, გაიარე. მოიცადე. აბა მინიშნება მომეცი. მინიშნება? გზასთან ახლოს ვარ. ახლოს. სად ხარ ბიჭო? აუ, აუ, იცი სადაც ხარ ბიჭო, შენ ნაგლო, ბაზაზე შეიპარე, ხო? კი. აუ, ჩემი კაი. სად ხარ ძმა? წეღან აქ იყავი. ე! ვაი. მოდი აქ. მოდი აქ ბიჭო. კაი, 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 დაგინდობ, გაჩერდი, გაჩერდი. დაგინდობ. გამოცანა, გამოცანა. გაჩერდი, აი აქ დადექი თორე მოკლავ. აი აქ დადექი კიბესთან, თორე მოკლავ. კიდე რა? ზემოთ ადი, სახურავზე ადი. და მოგყვები. კაი. მალე. ზემოთ მოძრაობა კლავ ეგრევე. კაი, გაჩერდი, გაჩერდი. გაჩერდი. შინ ნაგლო დაგერხა, მოდი აქ. ვაიმე, იქ მეგონა. მოდი აქ. მოდი აქ. არა, რა მინდა. აბა რა გეგონა ბიჭო? გაჩერდი და შეინარჩუნე სიცოცხლე ეს ეხა. აგე. არა უშავს ბრატ. არ მიშველება ხა. ხო, დავაი. გამოვედი. ოკეი. ზემოთ ხო არ ხარ სადმე? კი, აი ზემოთ ვარ ზუსტად. სახლში შემოვედი. რა ხდება აქ? არ სახლიდან გადი. გავიდე? აა, გარეთ ხარ? ხო, გარეთ ვარ, კი. ბუჩქებში ხო არ ხარ, მაგრამ ბუჩქებში არ იქნები ისო. ბუჩქებში ვარ, კი. გადა, ო. ე. კაი. რაღაც მომეჩვენა? კი. ბუჩქებში. არ ხარ? ბუჩქებში ვარ, ბუჩქებში. ე! ე, ხმა გავიგე. რისი ხმა გაიგე შენ? რა სიტყუები? ეს რა არის? ე! ვაიმე, ეს რა გავაძრე? რანაირად მე მგონია რომ დამინახე. სად? მან. სახლში იყავი? მინიშნება მოგეცი. ბიჭო. კი, სახლში ვიყავი. ბუჩქებში ხარ თუ სად ხარ ეხა შენ ნაგაო? აი, ხო გითხარი, ეგრე არა რაღაც. ბიჭო, რანაირად დაგინახე, მაგრამ მაინტერესებს. აქ ვიყავ, აქ მოვნიშნე და ე! რა სად ხტუნაობ შენ? არსად ბრატ, ე. ბიჭო, რა რაღაცები მეჩვენება ძმა? სად გარბიხარ, საბა? საბა, რატო გაჩერდი? საიდან ხედავ ძმა? აუ, შეარასწორო ზემოთ ხარ მეორეზე? ე! ეს ვინ იყო? რა ხდება ბიჭო, ანომალიებია ამ თამაშში. ე! ვაიმე. კაი, გაჩერდი ეხა მაინც ხო მოკლა, ხო შემიძლია მოკლა, აი, გამოიხედე აბა. კაი. გაჩერდი, აღარ გაპატიებ. გაჩერდი. გაჩერდი თქო. კაი, всё, კვლავ იცოდე. კაი. რამდენ ხანში ავედი 1000 გამომწერზე, თუ მეტყვი სწორ პასუხს გაგიშვებ. დღე? რა, ხო, რამდენ დღეში? რამდენ ხანში მოკლედ, ზოგადად. მინიშნება ერთ კვირაზე მეტი ისა, ორ კვირაზე მეტი იყო თუ ნაკლები? კი, მეტი იყო. ერთ თვეში. არა. წავედი. <laughs> მოდი აქ. მოდი აქ, ბიჭო. მოდი აქ. მოდი აქ. ე. მოდი აქ, ბიჭო. ეს არ იტოლება. კაი, შენ მოიგე. გადი ბიჭო. ეს ნაგლი შეხედი რა. კაი. რეზის ამისთვის აი ადგილზე ვარ თან არა რა. აი არ დაგინდობი ხო მაგის გამო რა. ცოტა ცუდ ადგილზე ვარ, მაგრამ არა უშავს. უხერხულ ადგილზე? დავაი გამოვედი. სად ხარ? მანდ. აი ნაი გვერდზე გაიხედე მარჯვნივ მანდ ვარ. რა მარჯვნივ ბიჭო. აი მარცხნივ. არც და ხარ მოვიტყუები. ეს რაღაც ვიპოვე წეღან ძმა. ეს რა პუნქტია ვერ გავიგე. აქეთ ხო არ. რამე მოიცა აქ ხო არ ხარ? ბიჭო, ერთი რაღაცა გითხრა? აა. ძალიან დიდი MS-ი აქვს ამ სერვერს. გაიგეთ. აქ რა ვიგბაგები ძმა. ე! ე! არაფერი არ მოხდა. რა ვიპოვე ძმა? რა იპოვე? ვაიმე. ოკეი. აქ არ ხარ ხო? არა, ძალიან მაგარი ადგილები ვიპოვე. ე! ოპა. ეს რა ადგილია ვაფშე ძმა? არ ვიცი. ე, დიკოის ხმა გავიგე ბრატ. მოიცა ბევრი წამი ესე გავჩიკო. რა გავაკეთე? ვაიმე, მე შენი ხმა გავიგე. დიკოის ხმა არის ბრატ, დაგერხა. თოფი რა პუნქტში გაქვს, ე? სად მაქვს თოფი? არ მაქვს თოფი. ნახე ზემოთ ის, ზემოთა ხარ, შეარასწორო. აუ, კაი, გავიქეცი. მალე, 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 მალე წავედი. მოდივარ! ეხლა რო შეხვდე. ვაი! გადავიმალე. არა, მოიცა. მოდი. ეხლა ვფიქრობ, ისევ დავბრუნე ჩემ ძველ ადგილზე თუ არა. სად ძველ ადგილზე? აი სადაც ვიყავ. მეორეზე ვიყავი, სულ თავიდან. სულ მეორეზე არა, სახურავზე. აი, აქ არ ხარ. ბიჭო, სად ხარ ძმა? სად ვარ, სად მიდიხარ? ბიჭო, აქ ხარ სადღაც. სად მიდიხარ, საბა? ბალახებში ხარ? საბა, სად მიდი? არა, ბალახებში არა. საბა, რატო გაჩერდი? საბა, სად მიდიხარ? ბუჩქები რატო დაჩეკე წეღან? რატო ხტუნაობ? სად ხარ ძმა? მე კაი შენთან ძალიან ახლოს. მე კაიფე ბიჭო. აქ ვერ ავდივარ. ე! არ არის საჭირო. აქ ხარ ბრატ, სადღაც აქ ხარ. არაა საჭირო მან რო ამოხვიდე. აუ, ღადაო. არა, როგორ ავდივარ? ვერ ავალ აქ მართლა ძმა. მან და ხო, არა, არა, არა მოხვიდე, წადი აქედან. მე მგონი ეგეთი არის. შე არ ხარ ძმა. მე მგონი რომ აი იმაში. აქ. ბიჭო, აი ვიცი სადაც ხარ მგონი. ვიცი, აი აქ ხარ უეჭველი. არა! ბიჭო, სცენში ვიმალებოდი, მაგრამ მერე სიცოცხლე მაკლდებოდა და ამოვედი გავიქეცე. სად იყავი? ბასეინში სულ თავიდან, მაგრამ მერე სიცოცხლე მაკლდებოდა. აუ, ესე კაი არაფერი, აქედან არაფერი არ ჩანს. სად ხარ ბიჭო? სადღაც ახლოს ვარ. ბიჭო, უკვე ჩემგან შორს წახვედი. აუ, ბალახებში ხარ ისევ? არა. აუ, მერე გამჩნევ რა. ცივა და ცხელა ითამაშებს. კაი, ცივა ცხელა მართლა. ბიჭო, თბილა რა. არც ცხელა, არც ცივა რა. აი გაზაფხულის რანაირი ხმებია ეს, ღამოა. ხო იცი კედლებში შესვლა შეგიძლიო? კაი. ტელეპორტი რაღაცა. მერე? სად ხარ ძმა? სახლში ხარ? ეს რანაირი სახლია ვაფშე? რაუნდის სტარტიდან სადაც ვიყავი, ისევ იქ ვდგავარ. არ ვიცი სად გახარ. და 30 წამი რო დაგრჩება ძალიან მაგარ მინიშნებას მოგცემ. ე. არ დაგერხა ჭორია. არ დაგერხა ჭორია. ეს რა აღმოვაჩინებ რა? სად ხარ? ანუ აქ გაჩენს წესი და რიგით, აი აქ გაჩენს. აქ ვდგავარო ძმა. მოიცინე. ბიჭო, არა, სადაც გაუჩნდი იქ კი არა, აი თავიდანვე სადაც დავიმალე იქ ვიყავი. აა. იქ ვარ ეხაც. ეხაც, ანუ ბუჩქებში. არა. ბიჭო, პირველ რაუნდში კი არა, ამ რაუნდზე გეუბნები. არ ვიცი სად დაიმალე, ამიტომაც. ბასეინში მინდოდა, მაგრამ სად ხარ მართლა? აუ. ბიჭო, თბილა რა. აუ, ვიცი სადაც ხარ, ჩემი კაი ვიცი სადაც ხარ, ვიცი სადაც ხარ. ეს ნაგლი ეს. გვეჭველი ვიცი სადაც ხარ, მოიცა ორ წამი. მოიცა? ვიცი რო არის. მოიცდე? ვიცი სადაც ხარ. მე არ ვიცი. შენ სად ხარ, იმიტომ რომ ვეღარ გხედავ. ვახ! ეს რა არის? მე ვაფშე სხვაგან გადავედი ძმა. სად ხარ ბიჭო? აი 30 წამი მინიშნება მომეცი. მე რა არ აქვს 30 წამი. მაგრამ მაინტერესებს სად ხარ? სად ხარ ბიჭო? აი მინიშნებას გაძლევ რა. ერთი სიტყვით. წყალი. წყალი? აუ, აუზში თუ მემალები დაგერხევა. ჩემი კაი. აუზში მემალება ეს ნაგლი. ვაიმე. ვაიმე. აუ, შე არა ვიცოდი რომ აქ იყავი სად. აი, ბოლო წამზე, ბოლო წამზე სასთავი. ბოლო წამზე. ბიჭო, რა მომაგენი მანდ? ბოლო წამზე გადავედით წამო, გადავედით. მოკლედ მეგობრებო, გადავედით ეხა ქაუნტერებში და ეს ხა რეზიმი უნდა გავამწარო რა. აი პროსტო ეხა უნდა გეკაიფო მაგარი. სამი რაუნდი ეხა მე უნდა მოუძებნო საბა ლობჟანიძე. მე ვერც ერთხელ ვერ გავექეცი. ეს რომელი იყო? ერთხელ მოვკარი, მაგრამ არა უშავს. ვიცი სადაც რაც უნდა ვაკეთო. გაიგება ეხა ეს კაცი. დავაი ბრატ. მოიცადე. ნახე, გამოხვალ თუ არა ეგრევე დაგენახები ძმაო. არა, არა, მოიცა. ეხა შეხედე სასტა. რამდენ ხანში იღება ეს? აქ რეები გავაზრე, ეხა შეხედეთ. ე. აუ, აი მას დამოღამებული აქ ეს მამი. <laughs> ემა, აბა შეხედეთ ძმა. გამოვიდა და ვერ. არა მერხე. მე მეგობრებო, რო ეცადეთ ამ მაპზე, პირველ ცხოვრების პირველად ვარ შემოსული, ასე რომ არა უშავს თუ ვერ ვიპოვებ. ეხა შეხედე. ჩუ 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 ჩუ. ეხა შეხედე. აა, დაიღო. დაროო ბრატ. ან როგორ მოკლევით ეხა? Dude. Come on, აბა აქ მოდი ბრატ. ოუჩ. ვიცი რანაირად ამოვიდა? ტელეპორტია ბრატ. ე, არ მაგებს არ ვართ ბრატ. არ მაინტერესებს. არა მაგებს, მაინც ვერ დამაკლებ, მაგრამ არ ვართ მაგებს. მოდი ბრატ, აბა თუ მაგარი ხარ. აუ ამას დამუღამად როგორ ამოვიდა? ეხა ნახე რა გაუჩაჩი სასტავ. გადახტები გაიქცევით. არა. აუ, სმოუკში რო ხარ რა კაცია, არ ვიცი თითქო. გამო ბიჭო, მე მიძებე თორე ეგრევე. ჩამოიხედე აბა. დაროვა ბრატ. ვერ ამოხვალ მაქედან, ვერა, ტელეპორტია. წადი ბიჭო მე ძები. რო არ ვიცი. ე და მაუსი. ედამაუსი ადგილებში, ანუ რაღაცნაირ ადგილებში ეძებ ეგრე რა. წადი ბიჭო, მეძები. მაქედან ვერ ამოხვალ. ა კნოპკა არის სადმე? ხო, კნოპკებიც არის და რაღაცეები არის. ძალიან ბევრი რაღაცა არის. შენ თუ მატყუე. არა. და კნოპკები როგორ გამოიყურება? არ გეტყვი. ე ხა ეგ თუ არ მითხარი ეგ რა არის? აა, კნოპკები ედა მაუსით ხო გითხარი? სახლში რატო სახლიდან გამოდი ძმა, გარეთ დაენახ რა კაი ადგილია. მანდ არ ჩასვლელი, ნახე? ჩასვლელია, ნახე? უკან მიდი და ეს დააჭირო მაუსს, აი ქვემოთ. მართლა გეუბნები. მართლა გეუბნები. აი ჩასვლელი, ნახე რაღაც რო არის, აი მანდ. ეს დააჭირა და მაუსი. აი? ე. აუ, ეხლა სადღაც გამაგდვა მე. არა ბიჭო, იგივენაირად გააღებ, ამოხვალ კიბით. ეს სად ჩამოვიდი ძმა? ოღონ არ დაიკარგო, მა ძმა, ამოდი ისე. ეხა დაიკარგები ვეღარ მიპოვე. ძმა 3 HP მახე. ხო და ამოდი. კიბე არ არის. რა არ არის, მანდ არ პირდაპირ საიდან ჩახვედი, მანდ არის კიბე. არ არის აქ კიბე. არის, მანდვეა. მანდვე არ არის, გეუბნები. კიბე კი არ ახატია, უბრალოდ მე მიხვიდე და ახვალ ჩვეულებრივ. აი? აუ, რა ცეყავარლად დადის. კიდე კიდე აქ ვარ, სხვაგან მეძები, ბრატ, ერთ და იგივე ადგილას რომ მოშვები. ბიჭო, რა ეხა ყველგან ეს ვაჭირო და იმას ავუწევ. კი, რატომაც არა? მანდ ვერ აუ, რა გააზრო? როჟამ რა გააზრო? კაი, ოკეი. აქედან ეხა როგორ გამოვიდე? მანდ რამე იქნება გამოსასვლელი. აა, პირდაპირ, კი, ისევ კიბესთან დააჭ. მოიცა, არა, არ დააჭ. ვიცი, ვიცი. სად წახვიდე? უი! არა, ძმა. შენ ერთს დამარტყავ და მკვდარი ვარ მე რო იცოდე, 3 HP ვარ. უკან გამოი. სად წახვიდე? უკან გამოიხედე, ისევ იქ ვარ. ახ, ჩემი კაი. გული გამისკდა, ბრატ. აი ეგრე. გული, ბრატ. აი და ხო დამუღამე რა კი. გული გამისკდა. ოკეი. მე ეგენი მწოდნოდა ბიჭო. ვაიმე, დაგერხევა ეხა ჩემი კაი. აი ეს ერთ რაუნდი 1 წავიღე. კაი, ეხა დაგერხა. მეშლება ბოლო წამზე როგორ მომკალე? შენ ბოლო წამზე როგორ მომკალე შენ თორე? აა, მოიქნა. რა დებილი ვიყავი წეღან ძმა. არ იყო მე დრო მქონდა კიდე. აგი დაგერხა. ეხა ეხა. მოდი ბრატ, აბა. აუ, ისე ტელეპორტები ვისი. მოდი აბა. გამო ბრატ. ყველაფერს უნდა ვაჭირო? გამო ბრატ, გამო. უ კარი არ არის ღია თორე სიამოვნებით. ხო და გამო მერე კაცო გელოდები. აგერ ბრატ. რო გამოხვალ ეგრევე. გამო აბა ბრატ. აი ხე გამოდიხარ. ბიჭო რამე უნდა ვთქვა რომ ეს კარი გაიღოს თუ რა ბო? კი. ეხა დაგასაჩუქრე რა გინდა. <laughs> აა ვარო ბრატ. ე! მე ეგ მაგერებს არ ვართ ბრატ. სხვაგან ეძები ბრატ, მანდ არ არის. ვა, ჩავხტი წყალში. აუჩ. მიდი აბა ადი იქ ისე. სად ხარ რა? დაიკარგა ეს. საიდან უნდა ამოვიდე მანდ? ეს სხვაგან ადის. დაიკარგე, ჩემო ძმაო. ეს სხვაგან ადის. ყველაფერს უნდა ვწყვეტ. ე ბიჭო, სახლშიც არის ძალიან ბევრი რამე, ეზოშიც არის. კაი, მენიშნება შენ სახლიდან გადახვედი თუ გარედან? არ გეტყვი. ე ხა მოი. ო პისტოლეტი მქონდეს. What the fuck? კაი, ამ დიკოი, აუ დიკოი აღარ მაქვს მამეტ. მანდ რა გინდა ბრატ? ისრი ე. ოკეი, ეხა რაღაც ვიცი ეს. რითი ისრი? ორ წამ ბრატ. ერთი წამი ბრატ. <laughs> აღარ ვარ მანდ ბრატ, აბა გამოიხედე. აღარ ვარ მანდ. აუსთან მოდი. არა, არ მოხვიდე ვაფშე. 50 HP დამაკლდა ჩემ. ბარო ბრატ, შენი ხომ ესის? აუსთან მიდი აბა. მოიცადე. რამე აუდება. აუსთან მიდი ბიჭო. აუ ისე, აუ, всё, მე ტრუპი ვარ. აქედან როგორ ჩამოვიდე? სადღარ? აი ხეზე. ხეზე ხარ? აქედან როგორ არ უნდა ჩამოხვიდე ბიჭო? რო ბიჭო, ჩამოხტები დამაკლდება. კაი. მოდი აბა ბრატ ეხა. ბიჭო, როგორ ჩამოვიდე? სად ხარ ვერ გავიგე? აი სულ პირველ რაუნდში რო იყავი. არ ვიცი, მაგრამ ეხა რაღაცას გავაკეთებ. აბა აქეთ გამოიხედე ბრატ. არა, ორი HP ვარ. აქ რაღაცას უნდა დააჭირო ესე იგი. ხო, მას არ. ე. ზდაროვა ბრატ. მაიცადე, მაიცადე. ვა. სად ხარ ძმაო? სად ხარ ბიჭო? გარეთ გამოდი. სამი წუთი. ზდაროვა ბრატ, გამოიხედი აქეთ უკან. ორი წუთი. აუ რას კაიფობ ჩემი კაი. აქ რაღაცა ვერა ვერა. ვაიმე რა დავტროლე ბიჭო. რა დაგტროლე ეხა იცი? ე. აუ, გარეთ გამოდი ბიჭო, უნდა გეკაიო. ორ-ორი ხელი დავამატოთ გინდა? არა, ბიჭო, მანდ როგორ ამოვიდე? კაი, მინიშნება გინდა? მიდი. ადი ამ ტელეპორტზე. აი ამ ტელეპორტზე პირდაპირ, აი აქ რა, სადაც შენ იცი, რო იცი რა, მანდ. აუ არა, მე დავიტრუპები, მანდ ვერ ჩამოვალ, გადი. კაი, მეორე ამოსასვლელიც არის მაშინ. აი, აუ ედი. ადი და აი მას ბოტს ხო ხედავ? მერე. მანდ ანუ სხვაგან არ გადახტე ოღონდ წინ დააჭირე, ანუ წინ გადახტი და იმას და ყუთზე დახტი რა. იქ. დავიტრუპები, ორი HP ვარ. ორი ხარ? ხო. რავი, სხვა გზა არ არის. კაი, ეს არ ითვლება, ბრატ. კაი, ეს არ ითვლება. არა, იქ ორი თორი. არა, არ ითვლება ეს რანაირად. კაი. უნდა გეკაიფო რა. ლასტ რაუნდია. ორი შენ ერთხელ მიპოვე. მოიცადე. არა, ერთხელ მიპოვე შენ, მე ვერც ერთხელ. კაი, ეხლა უნდა დავტროლო. მოდი აბა ბრატ აქ. არა, პრინციპში შენ ყველა ჯერ მიპოვე, მაგრამ არა უშავს ბიჭო. მოიცე, მოიცე. არა, არ არ გამოხვიდე მაგარ ადგილი ვიცი. მაინც მომასწრებ. სამი რაუნდიდან მე დაგემალე ვერც ერთხელ, არა ერთხელ, იმიტომ რომ ერთხელ ვერც ერთხელ. მოგე ეგ რაუნდი. კაი. და მე გიპოვე ვერც ერთხელ. ხო. გიპოვე, არა, არა, ერთხელ მიპოვე. ვერ მოგმალე. მაგრამ ეს არ ითვლებოდა ბიჭო, ორი HP ქონდა, შანსი არ ქონდა მაინც. არ ითვლებოდა ეს. ბიჭო, მერე რა. არა, არ ითვლებოდა, აზრი არა აქვს ესეც. არა, ერთხელ მეც გიპოვე იქ. ხო, მაგრამ და ეგ დაიკიდე, ეგ დაიკიდე. ერთია და ეხლა ფინალური რაუნდი. არა, ბრა, ეხ ორი დარჩა ჩვეულებრივ, იმიტომ რომ ის აზრი არ ქონდა მაგას. ანუ რა მუღამი არ აქვს ვიდეოს თორე. იქიდან ვეღარ ჩამოვიდოდი მერე. კაი, მოდი ბრატ, აგე, გამოიხედე. ზდაროვა. ფანჯარას შემოიხედე ძმა. აბა მაგრად ჩემო ძმო. აი, აქედან ვერ შემოვიდოდი. მანდ აღარ ვარ. აუ. რო ყველაფერს ურტყავ, იქნებ სადმე გადამატელეპორტოს. მამეთ მე წავედი მოხიე ბრატ მაქედან. და რატომ მოხიე? იმიტომ. აუ, ჩემი კაი. ეს ვინები არიან ძმა? რამხელ ან ის რა, რამხელა წვერები გაქვთ, შეიკრიჭეთ ტო. სად ხარ ბიჭო? აუ. ბიჭო, შენ სად ხარ მითხარი და შეიძლება გითხრა. რა ეზოში ვარ. ხო და არ გამოვალ. მეგობრებო, ეს არა არის სწორი, მე არ ვიცი ეს მაპი. კაი. იცი რა ქენი? მანდა არა. კაი. მოდი, იქ მოდი ისე საიდანაც ფანჯრაში რო ვიყავ, მოდი იქ. აი. მოვედი. შემოხვედი? რა ვის? საიდანაც დაგინახე იქ ვარ. ხო. არა, საიდანაც დაგინახე, არა, ანუ ამოდი. საიდანაა გამოსასვლელი თორე კაი? აი იმიდან საქანელების ის რო არის, აი ზემოდან ნახე, კბილები რო აქვს. მან დახტი და მერე ამოხვდი ფანჯარაზე. ვაიმე ბიჭო. ვახ. კაი, წავედი, მე მოვიხიე ძმაო. ზემოთ ამოიხედი, აბა. ბიჭო, ეს შენ იყავი გარეთ? არა. What the fuck? წეღან გამოხვედი საიდანღაც. ო, გარეთ გამოდი ბიჭო, გარეთ ვარ. მე არ ვარ გარეთ. ხო და გამოდი. ვაიმე ძმა, ეს რა იყო ბიჭო? აი, გარეთ სად? გამოვალ, ოღონდ არ მომკლა, აი. კაი. კაი. მოდივარ. მართლა არ მომკლა. პარო ბრატ. სად ხარ? არ მომკლა. ვერ მხედავს ძმა. მოდი სად წახვედი? არა, არა, ორ წამ. შენ უნდა გადახტე ეხა. შენ უნდა გადახტე ორ წამ. შენ გადახტი. ვერ ხვდები, ნახე გავიბაგე. მე. გავიბაგე. The fuck? კაი, კაი. კაი, კაი. ეს არ მოჭრი. ამას არ მოვჭრი. აუ, ეს რა იყო ძმა? აუ. რა ნუბი ვარ ჩემი კაი. ვერ ვიტყვი რომ ძალიან რთული იყო ამ რაუნდის მოგება. კაი, let's go, ეს არაფერი არა მოვჭრი, მაგრამ არა უშავს. კაი, არაფერი. დავიკიდოთ. დავაი. მოდი ბრატ. აიღოს კარი და მოვა. ვიყავი და გაატასავე. ო, ჩემ. გამოხვედი ხო? ეხა იცი სად ვარ? მინიშნება გინდა? არა. მინიშნებას გაგიჩითავ. დავაი, 3 2 1 გიჩითავ, მოიცა? დავაი. მოიცა, მოიცა. ორ წამ ბრატ. აჰა. კაი, ერთად ვეძებოთ. აი, ცოტა თან სამი წუთი დარჩა. მოვდივარ. გამოხვედი? მოვდივარ. შენ აქედან გადმოსასვლელი. ვიცი. მოვდივარ დაიცე. უკვე მე თითქოს მოვედი. მოვდივარ? აჰა, მოვედი. არ მომკლა. აბა მიპოვე. მანქანებთან ვარ, მოდი აბა. აა, ბარო. არ მომკლა, არა მომკლა. წამო, ერთად ვეძებოთ ახლა გასასვლელი. ბიჭო, აბა არ ვიციო. რა არ ვიცი? აბა ვიცი გასასვლელიო. არა, ბრატ, ვიცი გასასვლელი გეუბნები. ნუ მარტყა, მორწამ გაიწიე. აი? აჰა. მოიცადე. მერე. ვა! მოკვდა. მანქანები რო არის ბევრი. იმ ქალაქში. ხო, იმ ქალაქში ვარ ისევ. აი არა, მოვდივარ. მოდი ბრატ. კარი გაიგოთ. ვა, ზდაროვა, შენი ხაზ ეცის. ხო არ გაგიფლეშო ძმა? მინდა რომ ფლეშ. აჰა, ბრატ. მოუარე კრუგი? მოიცა რა მოუარე. არ კაი, სხვა რამესაც ვნახავ ეხა. არა, პროსტა ტელეპორტების გარეშე დაიბა. კაი, ორი წამი. ტელეპორტის გარეშე გინდა? ხო, მიდი, მე როგორც ვიმალებოდი, ეგრე დაიმალე. თუ ვერ გავჩითავ რამეს, ბაზარი არა. ე, ე. არაფერს არ გაჩითავ. რატო, ბრატ? იმიტომ, ერთი რაუნდი ესე იყოს, თორე სულ გვხვდება. კაი, ბაზარი არა, მოდი. ტელეპორტის გარეშე ვარ ეხა, ბრატ. დაჟე ეგრევე მინიშნებას მოგცემ, რომ გამოხვალ. მომეცე. დავაი. ან და აი ხა გადმოვაგდებ. ბიჭო, ჯერ ვერ ვხედავ. კაი. დაიკიდე, ხუთ წამზე ხო გამოხვალ? ხუთ წამზე ხო გამოხვალ? დანას ვერ გავუსმევ ძმაო. ისეთ ადგილას ვარ, დანას ვერ გავუსმევ. დანის გასმაზე ცუდია ლაპარაკი. დავაი. პროსტა თუ ნახავ ძალიან იზი ადგილია და არ მომკლა. ე, არ მოგკლა სად არის ეგრე? ხო, ბრატ, არ მომკლა რა. ზემოთ ხარ სახურავზე? Yes. ხმები მესმის. კაი, სად ვარ იცი? არა. კაი, მინიშნებას გეტყვი სახლი რა. სახლში. ოღონდ რომელი სახლი არა, არ გეტყვი. ანუ მთავარ სახლში არ ხარ. არ ვიცი, შეიძლება ვიყო. ან არა, შეიძლება ვიყო, ან არა, შეიძლება ვიყო. შეიძლება არ იყო. ეხა შორს წახვედი, ჩემგან. დანას უსმევ, ერთ დანის გასმას გჩუქნი. მე? აჰა. აიგე? რა, ვერ მიპოვე ბიჭო? აქ ვერ საგან როგორ შემოვედი ეხლა? გადმოგიგდო ფლეშბენგი? არ უნდა. აჰა. აჰა, ბრატ, მეტი რა გავაკეთე? რა შემოვედი აქ? მეტი რა გავაკეთო? კაი, მინიშნება საქანელა. მეტი რაღა მინიშნება მოგცე, ბრატ, მოგიყვანი ბარემ ჩემამდე. აუ ბიჭო, მე მგონი ვიცი სადაც ხარ. სად? პროსტა აქ წეღან რაღაცნაირად არა, არ ხარ. იმ შავ ოთახში შეხვედი? ხო. მანდ არ ვარ, ბრატ. იზი ადგილას დავმალე, ყველაზე იზი ადგილას მსოფლიოში ვაფშე. ამამზე რაც შეიძლება. ბიჭო, არა, სადღაც სხვაგან ხარ გადატელეპორტირებული. არა, ტელეპორტი არ არის ვაფშე, გეუბნები. ვიდეოში ხო ნახავ, ტელეპორტი არ არის. აი ხმები მესმის შენი. რა ვიცი, ძმაო, იმენა განახებ ყველაფერს, მოდი. საქანელა რა, გარეთ რო არის, აი საქანელა. აი გაგინახე, ბრატ. კიბე, ეხა აი საქანელაზე ხარ ზდაროა. ეხა ვერ ხედავ. ვერ ხედავ, ზემოთ არ ვარ. რაუ იმენა ყველაფერი გითხარი, ჩემი კაი, აქ როგორ აქ სად წახვედი? კაი, მაგ სახლში ვარ, სია მორჩა, აღარ გეტყვი არაფერს. როჟას უთხარ, აი ზდაროა ძმა. შიგნით შეხვედი. კაი კაცო. აუ რა კაცი, ტელეპორტში გადავიდა ხო ვეჭელი? სად წავედი? ტელეპორტში გადავიდა. <laughs> მანდ ვიყავი ბიჭო ახლოს თან. თან ისეთი ადგილია რომ მიპოვო, ეგრევე შეგიძლია მომკლა, მაგრამ არ მომკლა რა მაინც. დამინდე. ე, არ მომკლა სად არის? ვა, ვა. ხო აქედან ხო არ დაროა ბრატ. დაროა ბრატ. სად ხარ? <laughs> ფანჯარაში შეიხედე წეღან. აი ხა ზემოთ ახვედი. ბიჭო, ქვემოთ ვარ თქო, მანდ არ ვარ, რატომ ეძებ მანდ? ქვემოთ. ბიჭო, აი იმ ოთახში წეღან ტელეპორტზე რო გადახვედი, სადღაც გადავედი რომ მითხრა, აი მაგ ოთახში ვარ. არა. ხო, რო არ გადახვედი. მაგ ოთახში ვარ. აი ეხა სახეში მიყურებდი ბიჭო. აუ, რა მაბოლე? გეუ ვიდეოში ჩემი კაი ეხა გამოშტერდები. უეჭველი ტელეპორტი გაქვს. რა აჰა, ბრატ, სმოუკი დაგიგდე. ზდაროვა ძმაო, რა მეტი რა გითხრა? ფანჯარა შეეტეხე? ზდაროვა. მაგ ოთახში ვარ რა. რას მაბოლებ ბიჭო? ცუდად ვარ ბიჭო. ვაიმე. აბა სად ვარ ეხლა? ყუთებში ხარ შესული? აუ აი სად იყავი მითხრა? ვაიმე ბიჭი. ისევ იქ ხარ? არა. აი მეტი რა გავაკეთო ეხა? როგორი? მათ შენ არა. კაი, გელოდები, ისეთ ადგილას დავიმალები, რომ ვერ მოწვავ. რაო? ვერ მოწვავ. დავა, მოდი. ფლეშბენგი გიგდებთ, 10 წამში გამოდიხარ. ვაიმე, გავიფლეშე, აღარ დაგიგდებ. აი 5 წამში გამოდიხარ. всё, დავაი ეს რაუნდიც და მერე ხო. ახალ ვიდეოში. დაროა, ბრატ. ვნახავთ კიდე. დამინახე? თითქმის კი. ვერ დამინახე ბიჭო წეღან? ჰა? ვერა. რაღაცა მომიჩვენა აქეთ, მაგრამ იცი სად ვარ? შენ ბაზასთან მოდი. რავი, შო ეს ბოლო რაუნდია, უეჭველი ხო. უნდა გიპოვო. ოღონდ არ მოკვდე, უაზრობებზე არ ახვიდე ხა. ეს ხო შენ ბაზასთან მოდი მოკლედ. აჰა. იმენა კარებთან დადექი. მერე? დადექი? დავდექი. დამელოდე ხა? ზდაროვა, ბრატ. ტელეპორტების გარეშე, ხო? არა. რა არა, ტელეპორტების გარეშე. ვაიმე! არა, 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 გამოვედი, შემთხვევით გამოვედი, ორ წამ არ მომკლა, არ მომკლა, არ მომკლა. აი, გადაიმალე, ერთ ჩანსს დაგძლევ. იყურე. კაი. რა დევს შენ უკან თაროზე? აუ, ვაიმე, რა დებილი ვარ, მეთქი არ მიღე გასაქცევად. კაი, მიდი, სამითხარი. ე ე ე. შენ რა დაგავიხარ? ე, გამიბაგა. მეც. ე, სად აქ სად გაქვს? ოხ! არა არა, არა! რა ხდება? ე, გავიბა. ბიჭო, გიპოვე რა, კაროჩე. პირველ, ანუ იმ რაუნდში აი რო ვერ მიპოვე, ხო გახსოვს? ხო. აი აქ აი ნახე, აქ მოდი ორ წამ, აქ გამოიხედე. აი აქ ვარ მე საქანელა მეთქი რა, რო გითხარით, რაღაცა ეს საქანელა არის რა. და აი აქ 1000ჯერ ახვედი. 700 სმოუკი დაგიგდე რაღაცა, აქ 1000ჯერ შემომხედე. აი აქ, ესე იდექი და მხედავდი. და ნახე, მოდი აქ, მოდი. აი ესე ხო იყავი. აქ ძლივს ხო შემოგიყვანე? შემოდი. და აი აქ ხო მოხვედი, აი ესე რაღაცები ეს რო გააკეთე. აი აქ რაღაც ტელეპორტია კიდე, ხო იცი ეს? ვიცი, ვიცი. ხო და აი ხო შემოხვედი რა და მეთქი მიპოვა მეთქი და აქ ხო მოხვედი. და აქ სადღაც წახვედი, აი ესე წახვედი, აი ესე ახტი ალბათ. და ესე წახვედი. და აქ ვიყავი. აქ შემოსავლია? შე აუ. აი და რაღაცეები. ის სად ჯექი? არა. აი აქ. მოდი ბრატ. აუ, აქაც შემოსასვლელი. და აქედან გიგდებდი, ხან აქედან გიგდებდი. მოკლედ მეგობრებო, დღესაც სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად მოვიწონოთ და გამოვიწეროთ არხი. ორივესი ჩვენი არხის ლინკები, ჩვენი არხის ლინკები კი არა, რეზის არხის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში მოკლედ და გამოიწერეთ აუცილებლად ორივეს არხი და შევხვდებით მოკლედ მომავალ ვიდეოში. აბა. დავაი, მაგრად სასტავ.